დაძმობილების პროექტის საახსრულებო სისტემის გაუმჯობესებისთვის ამ პროგრამის ფარგლებში მრგვალი მაგიდა გაიმართა. შეხვედრას აღსრულების ეროვნული ბიუროს ხელმძღვანელი პირები, აღმასრულებელთა საერთაშორისო კავშირის პირველი ვიცე-პრეზიდენტი და პროექტის მონაწილე ევროკავშირის წევრი ქვეყნების წამყვანი ექსპერტები დაეცნენ. მრგვალი მაგიდის ფარგლებში ექსპერტებმა საახსრულებლო წარმოების მარეგულირებელი კანონმდებლობა განიხილეს და აღსრულების ეროვნული ბიუროს სამუშაო პროცედურების შესახებ იმსჯელეს. პროექტი ევროპის სამეზობლო პოლიტიკის ინსტრუმენტის ფარგლებში დაფინანსებული და მას საქართველოს იუსტიციის სამინისტროს აღსრულების ეროვნული ბიურო ევროპელ პარტნიორებთან თანამშრომლობის გზით ახორციელებს. ეს არის ჩვენი და საქართველოს საახსრულებლო პალატის ერთობლივი პროექტი. პროგრამის ფარგლებში უცხოელი ექსპერტები ქართველ კოლეგებთან თანამშრომლობენ და მათ თავიანთ გამოცდილებას უზიარებენ. იმედი მაქვს, რომ პროექტის ფარგლებში დაწყებული სამუშაო შეხვედრები იქნება ნაყოფიერი და ხელს შეუწყობს როგორც კერძო, ისე სახელმწიფო აღმასრულებლებთან დაგეგმილი ღონისძიებების აღსრულება განხორციელებას. იგეგმება იმ მნიშვნელოვანი ცვლილებების შესახებ საუბარი, რომელიც განხორციელდება მომდევნო წლის განმავლობაში. იმედს ვიტოვებთ, რომ ჩვენს ამ პროექტში არსებული ექსპერტები, ჩართული ექსპერტები, რომლებიც სხვადასხვა ქვეყნების გამოცდილებას გაგვიზიარებენ, ჩვენ ხელს შეგვიწყობს ჩვენი მომავალი განვითარების გეგმის უკეთ დაგეგმვაში.